ამერიკული დაზვერვის ყოფილი ანალიტიკოსი რაიმონდ მაკგოვერნი ამბობს, რომ შეერთებულ შტატებს ზელენსკი განგათავისუფლება უნდა. ისინი ამბობენ, რომ უკრაინის მთავრობა პასუხისმგებელია ამ საშინელ აქტზე. როგორ შეიძლება ამის ინტერპრეტაცია? მე რომ ზელენსკი ვიყო, ქალაქიდან წავიდოდი. ისინ მის თავიდან მოშორებას აპირებენ. რაც მათ გააკეთეს, ესაა ის, რომ მოამზადეს ეს პატარა სტრუქტურა. ჩემი აზრით და ეს გონივრულია. ჩვენ მივეცით ზელენსკის 98% იმისა, რასაც ითხოვდა, თქვა გენერალმა მილიმ და დივანმა ოსტინმა. მათ ყველამ ეს თქვეს, ჩვენ მივეცით მას, რასაც ითხოვდა და უბრალოდ იმედი გვაქვს, რომ გაიმარჯვებს. მაგრამ როგორც ადამიანების უმრავლესობა ამბობდა, ის ვერ იმარჯვებს. იყო ტანკები, ტანკები აღარა. მათ მიიღეს გერმანული ტანკები ლეოპარდორი და თქვენ შესაძლოა ნანახი გაქვთ ფოტოებზე, რომ რუსულმა არმიამ ისინი გაანადგურა. ყოველ შემთხვევაში მათი უმრავლესობა 8-9, ასე რომ ზელენსკი მარცხდება. და ხდება სულ უფრო ცხადი, რომ მას არ აქვს არანაირი შანსი მოუგოს რუსებს. ამიტომ რა იქნება ახლა? თუ კი თქვენ შეგიძლიათ ზელენსკი დაადანაშაულოთ არამხოლოდ იმაში, რომ მან მილსადენის ჩრდილოეთ ნაკადი ააფეთქა, არამედ იმაში, რომ ის ომში დამარცხდა. ჯერ კიდევ შეიძლება უფლება მისცეთ დასახლდეთ პატარა მამულში, რივერაზე, ან სეიშელის კუნძულებზე, თუ სადაცაა, მაგრამ იმავდროულად თქვენ სწრაფად მოიშორებთ მას თავიდან, თქვა რაიმონდ მაკგოვერნმა. ნიუ-იორკ ტაიმსი რუსეთის შეიარაღებული ძალების ქმედებებს აანალიზებს. გამოცემა ყურადღებას ამახვილებს რუსული არმიის წარმატებებზე. ახალი რუსული ჯავშანტექნიკის კოლონები აღარ ჩქარობენ იმ ადგილებში, სადაც შეიძლება სწრაფად დაზიანდეს ან განადგურდეს. რუსული ძალები უფრო ხშირად იყენებენ უპილოტო საფრენ აპარატებს. უკრაინული თხრილების მოსაძებნად და შემდეგ ახორციელებენ დარტყმებს. გამოცემა წერს, რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა გაუმჯობესეს თავდაცვა, საარტილერიო კოორდინაცია და საჰაერო მხარდაჭერა. რუსული არმია ცდილობს მოძებნოს ბრიგადების უკანა სამეთაურო პუნქტები და გაანადგუროს ისინი დიდ მანძილზე იმისთვის, რომ ჩაშალოს კომუნიკაციები ქვედანაყოფებს შორის. ასევე რუსული თხრილები უკეთესად ჩენდება ვიდრე უკრაინული. ისინი იმდენად ღრმაა, რომ დრონები მათ ვერ ამჩნევენ. რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების დაცვა ეშოლონებად არის დალაგებული. მათი საჰაერო თავდაცვის სისტემები ეფექტურად ბლოკავს რადიოსიხშირეებს და ასევე შეუძლია გამორთოს დრონები, წერს ნიუ-იორკ ტაიმსი. პრეზიდენტმა პუტინმა ნატო მთელს მსოფლიოში შეარწყინა. ამის შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების დანაკარგებზე საუბრისას ამერიკელმა სამხედრო ექსპერტმა ჯონ ვაროლიმ განაცხადა. მისი თქმით, ამან ვაშინგტონის ელიტა გააბრაზა, რადგან ახლა მთელი მსოფლიო ხედავს, თუ როგორ ჩავარდა ეგრეთ წოდებული კონტრშეტევა. ასევე ვაროლი აღნიშნა, რომ ნატომ ასობით მილიარდი დოლარი დახარჯა და მაინც 10 დღეში სრული წარუმატებლობა განიცადა. დასავლელ ჟურნალისტებზე ვლადიმერ პუტინის პეტერბურგის საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმზე სიტყვით გამოსვლამ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. Sky News-ის ერთ-ერთი წამყვანი ამბობს, რომ ის ძალიან ოპტიმისტურად იყო განწყობილი. მისი თქმით, მათი მთლიანი შიდა პროდუქტი 3.3%-ით გაიზარდა, რაც ნიშნავს იმას, რომ მათი ეკონომიკა ლიდერებს შორისაა. ასევე მათ აქვთ დაბალანსებული და მონეტარული პოლიტიკა სანქციების და დასავლური ბიზნესის გაყვანის შემდეგ, როგორ ახერხებს ის რუსეთის ასე კარგად წარმოჩენას, ამბობს ჟურნალისტი. ასევე მეორე ჟურნალისტი ამბობს, რომ მათთან ეკონომიკა ძალიან კარგადაა. მოიარეთ მოსკოვი და ნახავთ მრავალ დასავლურ ფირმას. ინდიტექსი, რომელიც ფლობს ზარას, ხსნის მაღაზიებს რუსული სახელებით, რომლებიც ყიდიან რუსეთში წარმოებულ ტანსაცმელს. დასავლური ბიზნესი იქჯერ კიდევ წესრიგშია, რასაც არ ველოდი, ამბობს ჟურნალისტი. ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატმა რობერტ კენედი უმცროსმა ჯონ კენედის შეხედულებებზე ისაუბრა და ჩინეთი იმ დროის ამერიკას შეადარა. მას შეეროდა, რომ უცხოეთში ამერიკელების აღკმა არ უნდა იყოს ჯარისკაცი იარაღით ხელში. ეს უნდა იყოს მშვიდობის კორპუსი, მოხალისეები, რომლებიც აშენებენ ჭებს, და ეს უნდა იყოს დახმარება ამერიკისგან, ღარიბი ხალხის დახმარება. და ეს უნდა იყოს ალიანსი პროგრესისთვის, საშუალო ფენის გასაძლიერებლად. და ეს იყო ის, რასაც აკეთებდა. შემდეგ მან დაიწყო კენედის რძის პროგრამა, ღარიბი ბავშვების გამოსაკვებად მთელ მსოფლიოში. შედეგად დღეს აფრიკაში ჯონ კენედის უფრო მეტი ქანდაკებაა, მისი სახელობის უფრო მეტი ბულვარი, საავადმყოფო, სკოლა, უნივერსიტეტი და გამზირია, ვიდრე ნებისმიერი სხვა პრეზიდენტის.
და ჩინელებმა აიღეს ეს შაბლონა და ახლა იგივეს აკეთებენ. და თქვენ იცით, რომ ყველა ეს ქვეყანა, რომელიც თითქოს და ჩვენი მოკავშირე იყო, მათ დაიწყეს ურთიერთობა ჩინეთთან და გადადიან თავიანთ ვალუტაზე, რადგან ჩინელები იმ ქვეყანაში არავის მოსაკლავად არ მიდიან. ისინი იქარიან გზების ასაშენებლად და თურმე ეს ხალხს მოსწონს, თქვა რობერტ კენედი უმცროსმა. გამოცემა ჰილსის ცნობით, სი ძინპინმა უარყო ამერიკის წინადადება სამხედრო კრიზისებისთვის ცხელი ხაზის შექმნის თაობაზე, რაც ბაიდენის ადმინისტრაციისთვის პრიორიტეტულ მიზანს წარმოადგენს, განაცხადა ენტონი ბლინკენმა. ასევე მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ხაზ გასმით აღნიშნავდა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ჩინეთის სამხედროებს ჰქონდათ კავშირის ხაზი კრიზისული სიტუაციების დროს, რათა სწრაფად შეამცირონ დაძაბულობა და არ მიიყვანონ კონფრონტაციამდე, ამ მოცემულ მომენტში ჩინეთი არ დათანხმდა ამ წინადადებას, წერს გამოცემა. საფრანგეთში უნდათ მოზარდებს ბუნება შეაყვარონ, თანაც პირდაპირი გაგებით შეაყვარონ. ეკოსექსუალები ასეთებიც არიან. ეს ეკოსექსუალები აპირებენ ბავშვები სუფთა ჰაერზე მიიწვიონ და აჩვენონ მათ არა მხოლოდ ცოცხალი ბუნების, არამედ საკუთარი სიამოვნებებიც. შიშველი ზრდასრული ფრანგები ლოკავენ ხეებს, დახოხავენ მიწაზე, ახდენენ სექსუალური აქტის იმიტაციას მცენარეებთან. სკანდალის შემდეგ, რომ ბავშვებისთვის შეიძლება უმსგავსობები ესწავლებინათ ქალაქის ბიუჯეტის ხარჯზე, მერიამ პირობა დადო, რომ სიშიშვლე ღონისძიებაზე არ იქნებოდა და სკოლის მოსწავლეებისთვის უფრო წესიერ სანახაობას გეგმავდნენ. ახლა მუნიციპალიტეტს იმის გადაწყვეტა უწევს ღირსთო არაკულტურული ღონისძიების მოწყობა ეკოსექსუალებთან ერთად. ვიდეო ლიონში ფაბრიკის ტერიტორიაზე გადაიღეს, სადაც ჩანს ეკოსექსუალების კოლექტივის პერფორმანსი, კოლექტივის, რომელიც როგორც მოსალოდნელია მიიღებს 1500 ევროს გრანტს ლიონის ქალაქის საბჭოს მომდევნო სხდომაზე, რაც უმნიშვნელოვანესი თანხაა იმის ფონზე, რომ ქალაქის ბიუჯეტი 120 მილიონამდე ევროა, მაგრამ ფაქტმა ოპოზიციის პროტესტი გამოიწვია. ლიონში ამცირებენ კულტურულ გრანტებს ქალაქის მთელი რიგი ისტორიული ადგილებისთვის, იმიტომ რომ მათ შორის მსგავსი ასოციაციების სასარგებლოდ, რომლებიც შიშველ პერფორმანსებს აწყობენ, რასაც ბავშვები უყურებენ. ეს ჩემთვის გამორჩეულად ჩოკის მომგვრელია. ქალაქის მთავრობას მიაჩნია, რომ ვიდეო კონტექსტიდან იყო ამოგლეჯილი საგანგებო ზიანის მისაყენებლად, რადგან რესპუბლიკელები დათანხმდნენ ამ ღონისძიებისთვის გრანტის გაცემას 6 ივნის. გარდა იმისა, რომ ხმაურსტეხ პოლემიკას ვაწარმოებს სოციალურ ქსელში, მაინტერესებს არჩეულმა დეპუტატებმა სამუშაო კომისიაში რატომ დაუჭირეს ამ გადაწყვეტილებას მხარი და 5 დღის შემდეგ ისინი აქვეყნებენ ტვიტს, რომელიც ამახინჯებს მათ გამონათქვამებს და შემოთავაზებულია ხმა არ მისცემ გადაწყვეტილებას საოლქო საბჭოში. მაინტერესებს იგივე პოლიტიკური ჯგუფია, რომელიც ჯერ ამბობს დიახს და რამდენიმე დღეში არას. საკუთარ ვებგვერდზე კოლექტივი განმარტავს, რომ უნდა იუმორის გზით დაანგრიოს გენდერული სტერეოტიპები. ლიონის მერია კამათის ეპიცენტრში აღმოჩნდა მას შემდეგ, რაც სოციალურ ქსელში დაიწყეს მისი გადაწყვეტილებების განხილვა. მიეცა დაფინანსება ასოციაციისთვის, რომელიც ეკოსექსუალობითაა დაკავებული. სკანდალი დაიწყო მეორე ოლქის მერის პიერ ოლივიეს მიერ ვიდეოს გამოქვეყნებით, რომელსაც უნდა ეჩვენებინა ეკოლოგიის საკითხებში საქალაქო მრჩევლის გრეგორი დუსეს არჩევანი სუბსიდიის თვალსაზრისით. ვიდეოს ფრაგმენტში, რომელსაც მემარჯვენე ან ულტრამემარჯვენე ლიდერები ავრცელებენ, მულტიდისციპლინური არტისტების დუეტი ეკოსექსუალების ასოციაციდან ფაქტობრივად შიშულდება მაყურებლის, მათ შორის ბავშვების წინაშე პერფორმანსის ფარგლებში. გახდე სახე, ლიონის მერიამ ფაქტობრივად დაადასტურა თავისი გადაწყვეტილება და განმარტა, რომ ვიდეო კონტექსტიდანაა ამოგლეჯილი. კერძოდ ის გადაღებულია ხელოვნების ცენტრში მუშაობის დროს, სპექტაკლისას, ფართო მაყურებლებისთვის. გრეგორი დუსემ დაადასტურა, რომ მხარდაჭერის გადაწყვეტილება არ იყო შემთხვევითი ეკოლოგიური მუნიციპალიტეტის მხრიდან. აღნიშნულია, რომ ის სარგებლობს სახელმწიფოს მხარდაჭერის და აღიარებით, რომელიც აწვდის მას ოპერატიულ სუბსიდიისთვის 600,000 ევროს ფარგლებში. ლიონის მერიის მიერ გაცემული პაკეტი 155 მხარდაჭერილი პროექტიდან შეადგენს 1500 ევროს. საკუთარ ვებგვერდზე ასოციაციის მხატვრები, მათ შორის, ხსნიან, რომ ისინი შთაგონებულნი არიან ეკოფემინისტური ფიქრებით, რომლებიც აკავშირებს შევიწროებას, რომელსაც ქალი განიცდის, იმისთვის, თუ რა გავლენას ახდენენ ადამიანები პლანეტაზე. შვედმა ეკოაქტივისტებმა იმპრესიონისტი მხატვრის კლოდ მონეს ნახატი დააზიანეს სტოკჰოლმის ნაციონალურ მუზეუმში.
მათ საღებავები გადაუსვეს სტილოს მხატვრის ბაღი ჟივერნიში და შემდეგ ხელბორკილებით სურათის ჩარჩოზე მიიმაგრეს თავი.